მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჯარჯი. Მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ გულშემატკივარს, ვინც გვერდში უდგას არხს, აზიარებს ვიდეოებს. Მართლა მოსწონთ ჩემი ვიდეოები. ასევე ბოდიში მინდა მოგიხადოთ, რადგან ვერ ვახერხებ ხშირად ვიდეოების გადაღებას, დამონტაჟებას, დადებას, რადგან ძალიან ცუდი გრაფიკი მაქვს. მოკლედ, ბევრს აღარ გავაგრძელებ და ვიტყვი, რომ უფრო და უფრო ხშირი იქნება ეს ვიდეოები, უფრო ხანგრძლივიც. ახლა კი ვესტუმროთ Mazda Club Georgia-ს და მის პრეზიდენტ თიკუნას, ერთადერთი გოგონა პრეზიდენტი კლუბებს შორის. წავედით. ამ ეს ხო არ აპირებ. არა, არ მაინც. დაძიბიჩ არ მაინც. A few moments later. წლის დეკემბერი იყო, როდესაც პირველად გავიგე კლუბის არსებობის შესახებ. მაშინ ძალიან ცოტა ვიყავით პირველ შეკრებაზე, როცა მივედი დამპატიჟეს ბიჭებმა. სრულიად მარტო ვიყავი გოგონა, დანარჩენი ყველა ბიჭები იყვნენ და ვისაუბრეთ, გავერკვიე, რა ხდებოდა, რა საქმიანობდნენ, რა გეგმები ჰქონდათ თავიდან, რას აპირებდნენ სამომავლოდ. რა თქმა უნდა, დაინტერესდი მეც, ჩავერთე ამ ყველაფერში. შემდეგ ნელ-ნელა ყველაფერში გავერკვიე. ჰქონდა შეკრებები, ჰქონდა გათამაშებები. დღესაც აქტიურად ვართ ჩართული ამ ყველაფერში. ყავს სპონსორი, რომელიც გვაფინანსებს ხშირად აქსესუარებით. გათამაშებაზე ამ საჩუქრებს გადავცემთ ხოლმე კლუბის გამარჯვებულ წევრებს. საკმაოდ საინტერესოა და საკმაოდ ახალისოც არის. კლუბი თავიდან შეიქმნა იმ სახელწოდებით, რომ უნდა ყოფილიყო Mazda Atenza Club Georgia, მაგრამ რატომღაც მერე გადავწყვიტეთ, რომ ყოფილიყო გაერთიანებული, რადგან ყველა Mazda ყოფილიყო ერთად. მათ შორის ყავს MPS-ი, ჩვენი სანახებო თურბინიანი MPS-ი 2 და 3 მექანიკა, Atenzebi RX8, Mazda 3, 6 და ასე შემდეგ. თავიდან პირველად როცა არ ვიცოდი კლუბის შესახებ რა, ვიყავი ფაქტიურად დაუკვალიანებელი, არ ვიცოდი სად უნდა მიმეღო მომსახურება, სად უნდა გამეკეთებინა Mazda, ნაწილები სად იშოვებოდა, საერთოდ წარმოდგენა არ მქონდა რა და შემთხვევით ერთ-ერთ გვერდზე, არ ვიცი რატომღაც მომიწია რაღაც პოსტის გაკეთება რა და ერთ-ერთმა ბიჭმა დამიკომენტარა, რომ თურმე არსებობს Mazda კლუბის გვერდი. შევედი, სადღაც 200 კაცი იქნებოდა ალბათ. ოღონდ მაშინ იყო Mazda Atenza Club Georgia. და მაშინ დავწერე რა პრობლემაც მქონდა, რა თქმა უნდა გამომეხმაურნენ, მაშინ გავიგე ზუსტად, რომ კლუბი არსებობდა და მაშინ დამპატიჟეს უპირველად. თხოვეს, რომ მეც ავსულიყავი შეკრებაზე და ის პერიოდი ცოტა ისე იყო რა, კლუბის თემები, ანუ ყველა მარიცოდა, ახალი წამოწყება იყო მაინც ხალხისთვის და გოგოს მისვლა, არ ვიცი, ცოტა ალბათ უფრო სწვენოდათ გოგოებს რა და არ მიდიოდნენ ხოლმე და ძირითადად იყვნენ ბიჭები. Mazda მითუმეტეს ისეთი მოდელია, ეხლა მაშინ თავიდან გოგოებს იმდენად არ ყავდათ. რა თქმა უნდა, რომ მივედი დამხდენაი 30 ბიჭი და ვიყავი ერთი გოგო. და რა, მე ზოგადად უკომპლექსო ვარ მაგ მხრივ, არ მაწუხებს ის ფაქტი, რომ რადგან მე გოგო ვარ, ბიჭების სფეროში არ უნდა მოღვაწეობდე მაგალითად და სხვათაშორის დღეს ძალიან კმაყოფილი ვარ იმითი, რომ ამ სფეროში ვარ და ამ საქმიანობით ვარ დაკავებული. ძალიან მომწონს ჩემი საქმიანობა და მიყვარს. არა მარტო მომწონს, მიყვარს კიდევაც. მე აი ლაპარაკიდან გამომდინარე, მაშინ რომ მივედი და ვისაუბრეთ ბიჭებმა, ერთხმად გადაწყვიტეს იმ საღამოსვე, რომ უნდა დაერეკათ ჩემთვის და შემოთავაზებინათ კლუბის პრეზიდენტობა. და რაღაცა მარკეტინგული გაცვლა იყო, იმას ამოჭრით ერთხმ. მარკეტინგული გაცვლა ქონდა და გამოვჭრან. არ გვინდა ყველა ისედაც.
პირდაპირ მითხრეს ეგ სხვადასხვა რომ მარკეტინგული გაცვლაცარი ხა სადო ჩვენ რო დავწერთ სხვადასხვა თავიდან როგორ იყო იცი აი თვითონ რო წერდნენ რაღაც პოსტებს რა 4 ადმინი ხო იყო და ზოგი რას დაწერდა ზოგი რას დაწერდა და გამოხმაურება საერთოდ არ მოყვებოდა ხოლმე რა და მეხვეწებოდნენ რომ აი პოსტი დაგვიწერე რა იმიტომ რომ შენ რო დაწერ რაღაც 1000 ამდენი კომენტარი აქვს ამდენი ლაიქი აქვს და იყო ხოლმე ესეთი მომენტებიც რა სახალისო ნაწილებთან დაკავშირებით კიდე ვიღაც ნაწილს ეძებდა ან რაღაც ჭირდებოდა და არავინ ყურადღებას არ აქცევდა და დამაწერინებდნენ მე რომ აი ეს ჭირდებოდა რატომღაც ყოველას ეგონა რომ სუჩემი მანქანა იყო გაფუჭებული და ზუმე მჭირდებოდა დახმარება და ერთმა დაჟე მომწერა კიდევაც რომ რა ვერ გააკეთე შენი მანქანაო და მეთქი ყველაფერს ხო არ დავწერ მარტო ჩემ მანქანაზე არ არის საუბარი მე არ ვაკეთებ აი 4 წელია უკვე რაც ვარსებობთ და საკმაოდ მეგობრული დამოკიდებულება ჩამოგვიყალიბდა. რა თქმა უნდა, დიდი ხნის მეგობრები არ ვართ, მაგრამ 4 წელი უკვე იმხელა დრო არის, რომ ერთმანეთს ოჯახებითაც კივე მეგობრებით მისვლა მოსვლა გვაქვს. გავდივართ ქალაქიდან და რა თქმა უნდა, ბუნებაში მწვადი იწება. ექსკურსიებს ვაწყობთ პატარას და ასე ვაგრძელებთ. სამომავლოდაც გვაქვს გეგმები, რა თქმა უნდა. ვაპირებთ ისევ გაგრძელებას და უფრო უკეთესი და უკეთესი იქნება. თავიდან რა თქმა უნდა კლუბს არანაირი რესურსი არ ქონდა, არანაირი დაფინანსება არ ქონდა, არანაირი პირობა არ ქონდა. ყველაფერი გავაკეთე იმისთვის, რომ ყველა პირობა შემეკმნა მომხმარებლებისთვის, კლუბის წევრებისთვის, რომ მომსახურება მიეღოთ, ნაწილები ფასდაკლებით მიეღოთ. ესარგებლოთ ყველანაირად, კომფორტულად ეგრძნოთ თავი, რაც თავარია ჩემს კლუბში და იმედია, კმაყოფილები არიან ჩემი მოღვაწეობით, ჩემი კლუბის წევრები. გამარჯობათ, მე ვარ გიორგი მაჭარაშვილი. ვარ Mazda კლუბის ოფიციალური წევრი. ჩემი მანქანა არის Mazda Speed 6, რომელსაც ქარხნუნა და 2.3 ტურბინიანი ძრავი 280 ცხენის ძალით, მექანიკური გადაცემათა კოლოფი და 4-ვე წამყვანი საბურავი. საკმაოდ საქართველოში დაუფასებელი მანქანაა ზოგადად Mazda და თვითონ ეს მოდელიც სულ არის 3 მოდელი ასეთი აქედან ორი უკვე და გაკეთების პროცესშია. როგორც ამბობენ, გამძლე მანქანა არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაც მე მყავს, არაფერი არ გაფუჭები, ანუ ცუდ მდგომარეობაში ყო ვიყიდე, მაგრამ ერთხელო გავაკეთე, იმის მერე ანუ არაფერი არ გაფუჭებია. ზოგადად როცა ყიდვა დავაპირე და ანუ რო ვიკითხე, აი რა მანქანა ვიყიდო, ყველამ დაიწყო, რომ აი Mazda-ს არ გაეკარო, აი ეს სუსტი მანქანა, სავალი ნაწილები არ ვარგა და რაღაც ეგეთი არარეალური დამიწეს. მაგრამ პირველად როცა ვიყიდე, ჩოლებრივი ძრავიანი მყავდა, 2.3 მყავდა და ანუ რო ვნახე, რომ საკმაოდ გამძლე იყო საქართველოს პირობებში, ანუ სავალი ნაწილები არ ფუჭდებოდა თითქმის, ძრავიც შესანიშნავად მუშაობდა, მე რო უკვე გადავაწყდი ამ მოდელს ტურბინიანი თუფრო და ანუ საერთოდ სხვა მანქანაა. როგორც თქვი, იყო ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ანუ მოულელი მანქანა იყო და Mazda-ს კლუბის დახმარებით თითქმის ნულიდან ავაწყეთ, გამოუცვალეთ ყველაფერი, რის გამოცვლა შეიძლებოდა და ყველაფერი აყენა ქარხნული, რაც საჭირო არის. აწყობაში დამეხმარა, როგორც თქვი, ანუ კლუბი და კლუბის სახელოსნო SRT Performance-ი ერთი დამეხმარა. თუ კი რამე დამჭირდა, ანუ ძირითადი ნაწილები ყველაფერი ავაწყე იქ. ჩვენი კლუბის პრეზიდენტის დამეხმარა, იმიტომ რომ ზოგიერთი ნაწილი, რასაც ვერ შოულობდი, მიდიოდა თვითონ, შოულობდა თავის მანქანით, მოქონდა და მაგ შემთხვევაში უკვე ვაწყობდი. ვიცი ამ მანქანას აღარ შევცვლი. სულ ეს მეყოლება, თუ რაღაც ისეთი არ მოხდა, რომ ან ვეღარ გავაკეთე ან რაღაცა, სულ ეს მეყოლება. ერთადერთი თუ გავაძლიერებ უფრო ეგ იქნება. გამოცდას არ ვაპირებ, რაც არ უნდა მოხდეს. ძალიან კარგი მანქანებია. ანუ არა მარტო ეს თვითონ ჩოლები 2.3 ძრავი რაც არის მექანიკური ავტომატიკა, ყველაზე კარგი მანქანა, რაც მე მყოლია პრინციპში. კლუბში შემოვედი 2 წლის წინ, როცა პირველი Mazda ვიყიდე, ან ჩოლებრივი Mazda რო ვიყიდე. მაშინ შემოვედი, Facebook-ზე გადავაწყდი Mazda Club Georgia ეწერა. თავიდან ან ვერ მივხვდი ის კლუბი იყო ან რა ფუნქცია ქონდა, მაგრამ მე რო უკვე რო შევედი, ვნახე რომ ანუ ცალკე იყო, რომ ნაწილების შოუნაც უფრო მარტივად ხდებოდა, თუ რამე ნაწილი მჭირდებოდა უკვე კლუბში უწერდი და იქიდან შოულობდი
დაიყო მეორე კლუბი, სადაც უკვე მანქანის ვიზუალურ სურათებს და ვიდეოებს დებდით ხოლმე, ეგ იყო მეორე კლუბი. ანუ ეხლაც თუ რამე მჭირდება, ჯერ კლუბში ვწერ და მერე ვიწყებ უკვე სხვაგან ძებნას, თუ იქ ვერ ვიშოვე. რაც შეეხება ჩვენი კლუბის პრეზიდენტს, მე პირადად ძალიან დამეხმარა, ბევრი ისეთი რაღაცა მაშონინა და ისეთი რაღაცა მომიტანა, რასაც მე თვითონ ნამდვილად ვერ ვიშოვიდი. ძალიან ყურადღებიანია, ნებისმიერ დროს შეგიძლია მიწერო, ანუ კითხო რა აი ეს რა და ეს მჭირდება, ეგრევე დაგეხმარება. რაც ყველაზე მთავარია, როცა SRT პერფორმანსში მიდიხარ, ყველაფერში გეხმარება იქაც. ნაწილზე თვითონ მიდის, როცა შოულობს, თვითონ მოაქვს, ანუ კარგის მეტი არაფერი თქმა არ შემიძლია. ასე რომ ვისაც მაზდები ყავთ, შეგიძლიათ გაწევრიანდეთ მაზდას კლუბში. როცა მაგალითად კლუბ შეკრება აქვს, ყოველთვის ვცდილობ რომ მივიდე, ანუ სტიკერიც მაგიტომ აქვს, რომ აუცილებლად უნდა მივიდე. რა ვიცი, თვითონ ჯგუფშიც ვაქტიურობ ხოლმე, ან ვიღაცა რაღაცას უდაწევს, თუ ვიცი რომ აი ესე კეთდება, მე თვითონაც შევასვაძლევ, ბევრს აქეთ ვიღებ რჩევებსაც კიდე და ანუ ვაქტიურობ როგორც შემიძლია. და უკეთესი იქნება თუ ბევრი აქტიურებს. კლუბს აქვს სამი გვერდი. ერთი არის ოფიციალური Mazda კლუბის ოფიციალური გვერდი, რომელზეც ძირითადად იდება ფოტოები, ვიდეო მასალა, ივენთების შესახებ და ასე შემდეგ. მეორე გვერდი გამოიყენება ტექნიკური გვერდია, რომელზეც ტექნიკურ პრობლემებზე ვწერთ, ყიდვა-გაყიდვა არის, ვის რა პრობლემა აქვს, ამის შესახებ ერთმანეთს ვაკვალიანებთ, ვეხმარებით, თუ ვინმეს რამე ნაწილი აქვს ზედმეტად და შეიძლება რომ გაჩუქდეს, გაჩუქებითაც ვაჩუქებთ და ასე შემდეგ. მესამე გვერდი არსებობს კიდევ, სადაც შეგვიძლია რომ ნებისმიერ თემაზე, რაც ავტოსფეროს შეეხება, ვიხუმროთ, MCG გვერდი, სადაც ფოტოებიც იდება, ვიდეო მასალაც იდება, ხუმრობებიც იდება და ასე შემდეგ. ამ გვერდებიდან გამომდინარე, ბევრმა გაგვიცნო, ბევრმა გაიგო ჩვენ შესახებ, მომრავლდა თავიდან, რა თქმა უნდა, ცოტანი ვიყავით ძალიან და დღეს უკვე 10000 გადავწდით. კლუბს აქვს სტიკერი და ასევე ბარათიც ვაოფიციალურებთ კლუბის წევრებს. ამით უფრო კარგად ვეცნობით ერთმანეთს გზაში შემხვედრი, როცა ხვდებით ერთმანეთს, რაღაც გულწრფელი მისალმება გვაქვს. ცნობ შეიძლება გავჩერდეთ კიდევაც და ერთმანეთს მივესალმოთ, გამოველაპარაკოთ, დახმარების მხრივ შეიძლება ერთმანეთს დავეხმაროთ ქუჩაში გაჭირვების დროს. ასევე გვაქვს კლუბის ბარათი, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ მაღაზიებში ან ჩვენს ოფიციალურ ავტოსერვისში, რომელიც მდებარეობს სამგორის ორ ნომერში, SRT პერფორმანსი და ნებისმიერი პრობლემის მოგვარება შეგიძლიათ ჩვენთან. მოკლედ ერთი წღია და გადავწყვიტე სტიკერები დამემბეჭდა რა, ეს შეკვეთები იყო კლუბის სტიკერებზე და წავედი და შემთხვევით შემთხვევით ეს სამ პედლით ნამდვილი მამაკაცები დადიან და მე რა თქმა უნდა ეხა მოვისურვებ, ჩემ მანქანასაც ქონოდა რახან ჩემიც მექანიკაა და დავაბეჭდინა ეს სტიკერი და იმ დღეს დავაკარი და აი გამოვდივარ იქიდან უკვე ყანა ჩემი მგონია მექანიკით მოძრაობ, მექანიკის სტიკერი მიკრია რაღაც და სამწუხაროდ მანქანა დავამტვრიე. და გადმოდივარ და იმას კი არ ჩივივარ რომ მანქანა დავამტვრიე. თავებს ვიწყევლი რომ რა მექანიკა, რა სამი პედალი დაეტიე რა ერთ ადგილზე რა, რას დადიხარ ესე. და ნუ ერთხელ იყო კიდე ესეთი შემთხვევა კლუბის სტიკერთან დაკავშირებით. პატრული შემხდა საპირისპირო მხარეს მოდის რა და ტელეფონი მეჭირა ხელში და ჩავწიე დაბლა რომ არ დაენახა რომ მესიჯი წერდი რა და ცოტა ხანში ვხედავ რომ მესმის უფრო სწორედ ხმარა მეძახის პატრული მას და გადააყენე და ვიფიქრე მეთქი ვсё დამინახა ეხა დამაჯარიმებს და რა თქმა უნდა გადავაყენე მანქანა გავამზადე საბუთები მოვიდა ეს პატრული სამსრომელი და ვეკითხები რომ კი მარა რაზე გამაჩერეთ ქონო ისეთ ადგილს მოძრაობდი რომ აი შანსი არისო რომ დამერყვია 20-ით მოვდიოდი აღმართზე ქვაფენილია გზაზე აა და გადმოვიდა და მეუბნება ეს რაღაცას რომ ჩემი კლუბის პრეზიდენტი ხო უნდა გამეცნო და მეთქი შენ გაიხარე რა და სხვათა შორის ეს ჩემი კლუბის სტიკერი ხშირად მადგება ხოლმე იმ შემთხვევაში რომ ძალიან ბევრი პატრული სამსრომელი ჩვენი კლუბის წევრია ესე მხდებიან ხოლმე გზაში და ხანდახან სახალისო მომენტებიც არის ხოლმე რომ მეძახიან ჩამძახებენ თიკუნა ფრთხილად იმოძრავე და ასე შემდეგ და ხვდები უკვე რომ ჩემი კლუბის წევრია
ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მართლა ბევრი მეგობარი შევიძინე, არა მარტო ისე ადამიანები, ესე პატრული სანამშრომლებიც, ერთმანეთს ვეხმარებით ხოლმე გზაში რომ შევხვდებით და თუ ვინმეს რამე ჭირდება. საკმაოდ აქტიურად არიან ჩვენი პატრული სანამშრომელი კლუბის წევრები ჩართულები კლუბში და სარგებლობენ ჩვენი კლუბის ჩატეტორი. დებილობას ვიძახი, ხო? ფეხი ამებლანდება თავი. თავი. ჩვენი კლუბის პრეზიდენტი არის.